ეხლა 5 წუთი ვაცადოთ ამ სულ ყველაფერს, ბატონო დავით. რო შეხედო შორიდან ბორში გეგონება. შორიდან რო შეხედო ბორში გეგონება. ეხლა ბორში გეგონება თუ რა გეგონება, გეუბნები რომ ეხლა გაუჯდეს ეს ცოტა ხანი დაველოდოთ და დავაგემოვნოთ და ზედ სასიელიც ღვინოს მივარტყათ. მე თ არა. კაი. თ ვერ. დაველოდეთ ერთი 5 წუთი, აი ეს მაყვალიც ზოგი ჩაიძირა, აი ესეთი გახდა რა. მოკლედ აი რო გითხრათ ეხლა რომ გემრიელი ჩანს. არაფერი გემრიელი არა ჩანს. რო გითხრათ ეხლა მოვიხიბლე მეთქი ამითი რო როგორი შესახედავია. აი ესე, ცა? ფრთა გადმომეხირა. მოდი ჯერ მკერდს ჩააფრინდი ბატონო დავით. მერე ფრთას. ესა ნახე, მაიცა. ამას ეხლა წამოვაქცევ არავინ არ ზედა. შემიჭამოთ. არა, ნუ გეშინი. აი ესე. არ მეშინი. აჰა. მაიცა, ჩემთვისაც გადმოვიღო. აჰა, შენ. ჯლობა. ჩანგალი ვერ ვიპოვნე, ესე რომ ჩანგლების მეტი რა არის? ჰა? ჩანგლების მეტი რა არის მეთქი ტყეში? ხო და მაგას ვიძახი რომ. აჰა.